შოთა რუსთაველის სახელობის თეატრალური უნივერსიტეტის სტუდენტებს სტატუსი არ შეუწყდებათ. უნივერსიტეტის რექტორის გადაწყვეტილებით მათ შესაძლებლობა ექნებათ სასწავლო პროცესს დაუბრუნდნენ. ამის შესახებ განაცხადა კულტურის მინისტრის მოადგილემ. მისი თქმით, გამოყენებულია შედარებით მსუბუქი გაფრთხილების ფორმა, რაც სწავლის მსურველებს აძლევს შესაძლებლობას დაუბრუნდნენ აუდიტორიებს. თეატრალური უნივერსიტეტის რექტორმა მიიღო სწორი გადაწყვეტილება, აღუდგინა შეჩერებული სტატუსი სტუდენტებს და მისცა უკანასკნელი გაფრთხილება, რითაც ამოწურა ეს საკითხი, დახურა ყოველგვარი სივრცე პოლემიკისთვის, მისცა შესაძლებლობა თავის სტუდენტებს ურთიერთობა რექტორსა და სტუდენტებს შორის გადავიდეს აკადემიურ სივრცეში, დაუბრუნდეს აკადემიურ სივრცეს. შესაბამისად, საკითხი ამოწურულია, შეუძლიათ სტუდენტებს განაგრძონ სწავლა, მივიდნენ თეატრალურ უნივერსიტეტში და ვისაც ამისი სურვილი ქონდა რეალურად და ვისი მიზანიც ნამდვილად ეს იყო, განაგრძოს თავისი საქმის კეთება.